ბოლო დღეების განმავლობაში ჟურნალისტების მიერ გაკეთებულ მოვლენათა ანალიზები აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს და არგუმენტაციას არის მოკლებული. მოგვიწოდებთ ტელეკამპანია იმედს, ობიექტურად შეაფასოს მიმდინარე მოვლენები, დაეყმას რეალურ ფაქტებს და შეწყვიტოს სახელისუფლების სპექტაკლების პოპულარიზაცია. კერძოდ გულისხმობ პრეზიდენტ სააკაშვილის სტუმრობას გურიაში, ეგრეთ წოდებულ ცნობილ კალანდობას და ხალხის მოტყუება. მოძრაობა შემოგვერთი მსგავს აქციებს გამართავს ყველა მიკერძოებულ და ტენდენციურ ტელევიზიასთან, ვინაიდან მივიჩნევთ, რომ მედიის თავისუფლება უმთავრესი პრიორიტეტია დემოკრატიული სახელმწიფოსთვის.